შორენა ბეგაშვილთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალის უფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-133-133. ამასობაში იმდენი ვიჭორავეთ, რომ გაგვეპარა გადაცემის დაწყება. დაგიბრუნდით ისე დაპირებულ სტუმართან ერთად. ანკა ვასაძეა ჩემი სტუმარი, ცეკვანი ვარსკვლავის მეცხრე სეზონის გამარჯვებული. ანკა, მოგესალმებით, როგორ ხარ? მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ თქვენ თავა სტუმრად ჩვენთან ისე. ხოთიშორს, აი მაშინ რომ მოვიგე, მოვედი შენთან და ეხლაც აი ფინალისკენ ვარსტუმრად და ახლა მოხოდი და უკვე ახალი ბავშვით, როგორ მოახერხე ამასობაში? ამასობაში 2 წელი გასულა, ჩვენ გვეგონა რომ შარშანი ყოს, მაგრამ უკვე 2 წელი გავიდან პანდემიამ, კიდე უფრო რაღაცნაირად დააჩქარა. როგორი ახალი წელი ქონდა? ვაი ძალიან ახალ ბავშვთან ერთად საერთოდ სახლიანც არ გავსულვარ, რა თქმა უნდა, ყოველთვის ხვდებით სახლში ახალ წელს, მაგრამ ახლა უკვე სახლიან აღარც გავსულვართ, იმიტომ რომ ბევრად უფრო საინტერესო რაღაცები ხდება ჩვენ სახლში ვიდრე გარეთ. ისე რა არის, როდესაც ხარ პატარა, სულ გინდა რომ გარეთ გახვიდე, გონია რომ უფრო საინტერესო რაღაცები ხდება და როდესაც ყავს ბავშვი, მეუღლე, უკვე შენი სამყარო არის შენი სახლი და შენი ოჯახი. საოცარი შეგძნება რაღაც პერიოდს, მე 11 წლიანი შუალედი მაქ და 11 წლის მე კიდე უფრო ხვდები. და ყოველს უგვირს ეს პატარა არსება ვინარი ოჯახში. ხო, განსაკუთრებით უფროს. ხო, მერე ჭიანობს. არა, უყვარს ძალიან, მაგრამ იმ აზრსაც ეგუება ნელ-ნელა, რომ მარტო თვითონ აღარ არის ამ ოჯახში. და უნდა განაწილდეს სიყვარული ორზე. ხო, მაგრამ ძალიან უყვარს და იმ პატარას უყვარს ყველაზე მეტად. მოდი, რადგან ცეკვამი ვარსკვლავების გარშემო ვართ, დავტრიალებთ, დავზრიალებთ ისე ლამაზად, როგორც შენ ტრიალებდი ერთ დროს ცეკვამი ვარსკვლავების სცენაზე. მითხარი, რა როლი, რა შეცვალა ცეკვამი ვარსკვლავებმა შენ ცხოვრებაში? აი, როგორ გახსენდება საერთოდ? ეხლა ხო ძალიან დიდი დრო გავიდა, უკვე 2 წელი გავიდა. როგორ გახსენდება ის პერიოდი? შეცვალა შეიძლება ითქვას იმდენი რამ შეცვალა, ერთით მომიტანა ცნობადობა, ხალხის სიყვარული, ну დაფასებაც და ძალიან მიხარია, რომ ეს უბრალოდ გამოჩენა კი არის, ყველა რაღაცნაირად შენი შრომით რომ მიაღწევ რაღაცას და ამით გაგიცნობს მაყურებელი, ალბათ უფრო სასიამოვნოა მსახიობისთვის და ამის გარდა მომიტანა ის, რომ ცეკვა კიდე უფრო შემაყარა, უფრო თავდაჯერებული გამხადა, იმიტომ რომ ეს ცეკვა რაღაცნაირად თავდაჯერებას მატებს ადამიანს. თუმცა პასუხისმგებლობაც მომემატა ერთ პერიოდში, ახალი გამარჯვებული რო ვიყავი. ყოველ ეგონა რომ სასწაულად უნდა გეცეკვა. ჩემი დიდი დაბადების დღე იყო 5 ფებრუარს და იმ რომ ცეკვას რო ვიწყებდი, უცებ ყველა ჩერდებოდა და მიყურებდი. ისე უხერხულად გძნობდი თავს და ეხა უბრალოდ ვნატრობ, რომ ეგეთ სიტუაციები იყოს პანდემიის მერე. ანუ ეგონა რომ უცბად რაღაცა დადგმული ცეკვა უნდა ქონოდა. რაღაც გამეკეთებინა საოცრება. აი მაინც უბრალოდ რა ხარ. ეს ის შემთხვევა, როდესაც იგებდნენ რომ თეატრალურში სწავლობდი და აი ერთი ლექსი წაგვიკითხე. ჩაიდანი გამიკეთე. ხო, რაღაც ჩაინიკი. ჩაინიკი გამიკეთე. ხო, და მომიტანა არ ვიცი, ყველაფერი დადებით ემოციებთან ასოცირდება. მიუხედავად იმისა, რომ ის საოცრად სტრესული, აი არავინ არ ფიქრობს, რომ აი როგორი ბჭყვიალად ჩანს ეს პროექტი, ესეთი ბჭყვიალა შიგნით. აი საშინელი არის, სტრესული, სულ ნერვიულობ, მოასწრებ თუ არა ცეკვის სწავლას. მე იცი არის, ხო, იცეკვებ თქვა და იცი, მაგრამ აი რაღაც რომ მოხდეს, აი პატარა, ხო, აი მორჩა დამთავრდა. პირდაპირ ეთერია, ნუ აი პირდაპირ ეთერი, მე სცენაზე შეიძლება თქვა რაღაც სიტყვა დაგავიწყდეს და გამოიყვან, გამოიძვრენ თავს და აი ვერაფერს ვერ აკეთებ, რა ის ფეხი დაგიცურდა და დამთავრდა. ანუ უცბად შეიძლება ისე აგერიოს ყველაფერი, რომ შეიძლება უცბად გაჩერდე კიდე. მაგრამ აი მსახიობობა სხვა შეიძლება საერთოდ დამმართა ის და ძალიან ეხმარება ამაში. აი სანამ დამთავრდებოდა ეს პროექტი, მანამდე უკვე გრძნობდი და უკვე ხვდებოდი როგორ მომენატრებოდა და ის არ მინდოდა რომ დამთავრებული იყოს. ის გიჟური რეჟიმი ხო? და იმიტომ რომ ხო აღარ განმეორდება, კი წელსაც დავემატე მესამე ვარსკვლავი, მესამე მონაწილე ემატებოდათ, მაგრამ ეს არის რაღაც ერთი კვირით და მაინც ერთი კვირით დაიბრუნე შენი. ხო, ერთი კვირით დავიბრუნე, მაგრამ ის მაინც აღარ განმეორდება და ძალიან მენატრება. ყოველთვის როცა მექნება საშუალება, ყოველთვის დავთანხმდები. მართალია ახლა ხვალ ვერ ვიცეკვებ, მაგრამ ზოგადად ყოველთვის ძალიან მიხარია, როცა მეცახიან. მაგრამ დადიანების სასახლეში იცეკვე მომიყევი ამ საოცარ ადგილზე. მართლა საოცრება. ჯერ ერთი მე მეორე დღეს ჩავედი, 2 დღე მიმდინარეობდა გადაღება და ძალიან სასაცილო იყო, იმიტომ რომ ხალხს ეგონა, რომ ეს იყო ნამდვილი მეჯლისი, სადაც
სპეციალურ სტუმრები იყვნენ დაპატიჟებული და ანუ ასე ვთქვათ ღონისძიება და რატო არ დაასწრეს ჩვეულებრივი ხალხი და ამ ჩვეულებრივ ხალხზე ძალიან მეცინება ეს ვარსკვლავები და ჩვეულებრივი ხალხი რატო არიან ყველა ვართ მოქალაქეები უბრალოდ იყო გადაცემის ჩაწერა რა ჩავედი შეიძლება ცოტა გრძლად არ მოვყვეთ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ისეთი საოცარი სანახაობა იყო ეს ამბავი ცოტა რცლად უნდა მოვყვეთ ხო ესე იგი ჩემ შვილს პატარას ქონდა სიცხე რომ დავტოვე მოკლედ გორამდე სუბტიროდი გზაში თბილისიდან გორამდე იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობდი ვფიქრობდი რომ ალბათ არ წავალთ ხო იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდა ესეთი პატარას დაატოვება როცა ავადიყო და მე ვიფიქრე რომ არა ნუ აი ოთოდე ჯულიანას ამას ვერ გავუკეთებთ ხო სხვა თუ არის აი ოთოდე ჯულიანას ამას ვერ გავუკეთებთ პასუხისგებლობის გრძნობა როცა გაქვს უკერთულია ნუ აი რო ჩავედი მივხვდი რომ ეს უბრალოდ რო გამომეტოვებინა ამას ჩემთავს ვერასოდეს ვერ ვაპატიებდი იმიტომ რომ მე მსგავსი ესთეტური სიამოვნება და არ მახსოვს ბოლოს როდის მივიღე ისეთი საოცრება იყოს ეზო იყო მორთული ანი პირველის ღონისძიებების ორგანიზატორი არის ანი პირველი რომელიც საოცარ დაბადების დღეს და ქორწილებს აკეთებს ღონისძიებებს აკეთებს მართლა ყოველთვის მაგრამ აი ამჯერად არ ვიცი გადააჭარბა კიდევ ერთხელ მოლოდინს როგორც ყოველთვის ანი მინდა ვთქვა რომ ყველაფერი იყო ძალიან ორგანიზებული როგორც ყოველთვის იმიტომ რომ გნოე ფანქველა იყვნენ პროდიუსერები და რეჟისორი და უბრალოდ აი ოთო და ჯულიანათი ვიყავი ახრთოვანებული ამაყი როგორც ჩემი მეგობრებით იმიტომ რომ აი ესეთი ორგანიზებული ცეკვები ჯერ როგორ გასწავლიდნენ მანამდეც აი ყველაფერი რომ გათვლილი ქონდათ და აი ერთ წამში რომ ცვლიდნენ გადაწყვეტილებას და აი ეგრევე რომ აი რაღაც საათივით იყო ყველაფერი აწყობილი და ადგილზე ები ყველა ლაშას ჯოხაძეს ეკუთვნოდა აი როგორი და ლაშა ჯოხაძეს იყო მორგებული რაღაც კოსტუმი გააკეთა და დეტალი უფრო სწორად გააკეთა 10 დღეში ლაშამ და ეს იყო ის საოცრება თალკე პრიზი უნდა გამოიღოს ლაშასთვის იმიტომ რომ ეს ადამიანი ისე ალამაზებს ეკრანზე საერთოდ იმედის მოცეკვავებს რომ მას აქვს პროექტი კი არ ვიცი მე მგონი რომ თალკე პრიზი ეკუთვნის ლაშას ამისთვის თან ისეთი კაბების შექმნა რაც აი უნიკალურად აი ყველას მოგვერგო და ყველას მოგვიხდა ეს იყო კიდე და საოცარი სანახავები იყავით გოგოები იყავით აი თითქოს მართლა სასახლის გოგოები იყავით და უცბად რაღაც რეალობას რომ მოწყდები თბილისიდან კეტებს რომ გაიხდი აი რაღაც ზღაპრული საოცარი სიამაზის აი გავიგე რომ საერთოდ ეს მეჯლისი უნდა ყოფილიყო სულ ფიქრობდი რომ აი გარდატეხის ასაკში რომ ვკითხულობდი თქვა აი ტოლსტოის ჯეინ ოსტინს და რომ ვკითხულობდი ეს გოგოები ემზადებიან პირველი მეჯლისისთვის და ეს პირველ მეჯლისზე ცეკვა მე გაიცნობენ თქვა ვიღაცა აი სულ ფიქრობდი იმედი მე პრინცს არ ველოდი ორი შვილის შემდეგ არ ველოდი კაცო პრინცი საჭირო ეცეკვა თორე და აი სულ ფიქრობდი რომ აი რაღაც ნეტა ესეთი სიტუაცია მქონდეს თქო და მერე როდესაც აი კადრებს ხედავთ ახლა ღმერთო ჩემო ხო სხვათა შორის აი 2000 რო ეცეკვა ჩემთან ამის გამო ძალიან ბევრი ვიმასპე ვიწვალე 2000 ფეხი მოტეხე ჯული აღარ აი 1000 უკვირას არ ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ მათ უთხარი თუ არ მეცეკვები, თქო საერთოდ ხმას აღარ გაგცეთ კონტენტ. ჩვენი მუსიკა არის, ჩვენ როდესაც პროექტში ვიყავით, ნახევარ ფინალში ვიცეკვეთ ამ მუსიკაზე. მე შარშან იმედის საშობაო ეთერში კიდე გავიმეორეთ, მე ვიყავი 4-5 თვით ორსული. აი ესე რომ ვიცეკვეთ ეს ამ მუსიკაზე და ეხლა კიდე ერთხელ ცეკვავდით და ნუ სხვასთან გამორიცხულია რომ ვიცეკვა თქო. ანუ ეს სიმღერა და ეს ცეკვა ოთხთვის არის. ნამდვილად და იყო რაღაცა დაუვიწყარის შთაბეჭდილება. მე მგონი ძალიან დიდი ხანი არ გაკეთებულა, არ გადაღებულა, არ გვინახია მსგავსი სილამაზის და მსგავსი პროექტი არ ყოფილა საქართველოში და თან აღდგენა მოხდა როგორც ვიცი ბრადიანების სასახლის საოცრება ყველა ლამაზი, ყველა ჯადოსნური, ყველა ლამაზი, ხო ისედაც არის, ხო, შესაძაც მაკიაჟს ვიკეთებთ ხოლმე ბერზადებით. აბა, ეს სასახლე იყო, ის რაც ყველას ალამაზებდა და ყველას გვაბედნიერებდა. იმიტომ რომ საოცარი ახალი წელი გვაჩუქეთ, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ღირდა წვალება, რომ ამაში მივიღე მონაწილეობა და ესეთი ჯადოსნური საღამო შექმნეს. ძალიან დაგლირები ვიყავით ღამის 5 საათზე დავბრუნდით სასტუმროში, ეცან წინა ღამის ნათავიც ვიყავი ამ ღამეს
ისეთი სილამაზე იყო, რომ არ მინდოდა არც დაძინება, არც დასვენება. აი რო ხვდები, რომ აი ესეთ სილამაზეში კიდე როდის მოახერხებ, რომ აღმოჩნდე, ნუ კაცმა არ იცის როდის იქნებოდა, ხო? ამიტომ ნამდვილად არ მჭირდებოდა არც დაძინება და არც დასვენება, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერი ვიყავი. თუმცა ახლა რადგან უკვე გვაქვს დადიანების სასახლე, მე მგონი რომ უკვე განებირებული ვიქნებით ამ ულამაზეს სანახაობებით. ხო, ჩამოყალიბდით, ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ყოველ წელს მეჯლისი ღმერთო ჩემო. აი, გარეთ უნდა მოგიყვეთ. და იქნება უბრალო ხალხის დაკვატინოთ. შენ, ხო? ჩვეულებრივი ადამიანები. გარეთ აი ეს კადრები რო არის, გარეთ ეკავდა 150 წყვილი ვარ. და სიცივე იყო, მოდი, აღნიშნოთ რომ ყინავდა ძალიან. ყინავდა, რომ გული წავიდა 11 მოცე. ყავეს და ნუ სასტრაფო და ესე ჩვეულებრივად ხო ასულიერე სასტრაფო მოდიოდა ყოველ იმასა და როგორც კი ასულიერებდნენ იწევდნენ რომ კიდე გვაცაკვეთო იმიტომ რომ ხო აი ყველა ბედნიერი იყო იყოფნით და არც კიდევ ერთხელ ძალიან მადლობელი ვარ ჩვენს გადავიღეთ ჩვენი ინსტაგრამის და ვიდეოები კი ნახე ჩვენ ინსტაგრამს მე გავცეკვავდით მე თათია მე და ანა ხარ სურათებს ვიღებდით და ძალიან გავერთეთ იმ ყინვაშიც მოკლედ ძალიან კარგი მითხარი ხვალინდელი საღამო შენ არ იცეკვებ მე ვერ ვიცეკვებ სამწუხაროდ შენ ვერ იცეკვებ მარჯანიშვილის თეატრში შევდივარ მთავარ როლზე უბრალოდ დღეს უნდა მქონოდა სპექტაკლი და კონტაქტი კი არა და ნუ კორონას დამსახურებით ალბათ გახდომის გამო გადაიდო სპექტაკლი და ამიტომ უბრალოდ ვერ მოახერხე ის რომ მაგრამ იქნება გულშემატკივარი ეკრანის მიღმა მითხარი მოვალ ადგილს რა თქმა უნდა ლაივზე მოვალ და გულშემატკივრებ იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს თან რომ ვინ იქნება გამარჯვებული ვისი გულშემატკივარი იქნება შეიძლება გითხრა თუ ეგ იცი რა არ ვიცი ხა ესე რო ვთქვა რომ ძალიან გამორჩეულად მე ვფიქრობ რომ სამივე ფინალისტი არის ძალიან ღირსეული აუცილებლად უნდა ვთქვა რომ ან ამილხვარი რომ არ არის ეს არის დანა შაული მართლა იმიტომ რომ არ იმიტომ კი რომ ჩემ მეგობარია იმიტომ რომ აი ძალიან ლამაზად ცეკვავს ანა და ძალიან კარგად ცეკვავს და უნდა იყო ჩემი სტუმარი და კი მის ცეკვებს ვადევნებთ დიდ თვალყურს მთელი ცეკვამებს კლუბის განმავლობაში სამწუხაროდ კონკურსია კონკურსია და ვერ გაცვლი ხო ვინ არა მაგრამ ხო ნუ ეს ჩემი აზრით ანა ფინალში უნდა ყოფილიყო მაგრამ თუმცა ხვალი ცეკვებს. კი, ხვალ ყველა. ანუ ხვალ ყველა ცეკვებს გავარდნილი. მეცხრე სეზონში ვინც მონაწილეობდა, ყველა ცეკვებს ხვალ. და მეცხრე სეზონში ვინც მონაწილეობდა ისინიც? არ ვიცი. შეიძლება არასდროს იყო დაგეგმილი რომ მე და 2000 უნდა გვეცეკა და შემდეგ გადასულიყო, მაგრამ უბრალოდ აი ძალიან მოკლე დროში შევდიოდი მთავარ როლზე და უბრალოდ ფიზიკურად რო არ მქონდა, რომ მიმეღო მონაწილეობა, თუმცა ძალიან დამწყდა გული, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს პროექტი. ხო და აი მონაწილეებს ფინალისტებს რაც შეეხება, ნუ საერთოდ სალომე ფაჟავა რა თქმა უნდა ძალიან დიდ პატივს ცემ როგორც სპორტსმენს, რომ მოვიდა უკვე ჩემი აზრით გამარჯვებულიც იყო, იმიტომ რომ ოლიმპიური ჩემპიონია ამ წლის და ძალიან მაგარი გოგოა თან ძალიან ღირსეული და ძალიან ბევრს მუშაობენ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. აი ტრამვაი იქნება თუ რა იქნება, ხა ისაც ვიცნობ და ურთიერთობაც ვიცი ხო რა ტრამვით ცეკვავდა იმენად. კი, ტრამვით ცეკვავდა ყველა თიც ნეკნები ქონდა ჩამტრეული, სალომე გუნიაშვილ სამი ნეკნე ჩამტრეული. რატო ეტრევოთ ნეკნები? ეს ცეკვის გა. ხო, არ ვიცი, სადაც აზიდვის დროს მე მგონი ემართება თან. აა შეიძლება ხელს რო ძალიან. ხო, უკეთ ვენ ესეთი ძლიერი მაგაკაცები ხო, თუ კაც ნეკნე აბა მე სხვა შეშ ფინალში ესეთი ტრავმა მქონდა უზარმაზარი ის მქონდა თავზე რაღაც ვარცხნილობაც ესეთი გავიკეთე ვარ გამოჩენილიყო მაგრამ აქ მეორე თავი მქონდა გამოსული კოპი კონდა მაგრამ ისე მოხდა რომ საფინალო პასადობლეს რეპეტიციის დროს მე ოთო და გიორგი ბარბაკაძეს მქონდა ესეთი აზიდვა გიორგი ბარბაკაძე ცალ ფეხში ესე წვივზე მკიდებდა ხელს ოთო მხარზე და ესე გამართული უნდა ყოფილიყავდა მეორე ფეხი ესე გაჭი მული ამექნია და ოთომ ვერ გაიგო წავედით თქო რო ვთქვი და ოთომ შეებრუნებული არის უცებ ელაპარაკება ხუებს და გიორგი ბარბაკაძემ გაიგო მე და გიორგი წავედით ფეხი მომკიდა აფრინდი მე და უცებ თავით დავეცი და მთელი ეს ტანის მასა
დაეცა თავს უბრალოდ გამიმართლა რომ ის იყო რა ქვია ზედაპირი არ იყო ისეთი მაგარი ცოტა და რო გაგიტყდა უკვე კარგია ხო მართლა მეგონა რომ საერთოდ მსუბუქი ტვინის შეყვავითაც ვიცი უკვე ფინალი მაგრამ ცოტა აკაც ცოტა ისე ვიყავი ცოტა რომ ვხედავდით მაგრამ მართლა დროპ ტრიალებდი მე რა ისე ვიმაგრებდი თავს იმიტომ რომ თავრუმე ხვალოდა და არ ვთქვი რა რომ ცუდად ვიყავ, იმიტომ რომ არავისაც არ აინტერესებს ცუდად ყოფნა. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეკრანზე როცა გიყურებს მაყურებელი, უნდა დაინახოს ლამაზი, ძლიერი, კარგი მოცეკვავე, რომელსაც უნდა გამარჯვება. ანკა, შენ როგორც მეცხრე სეზონის გამარჯვებული, რას ურჩევდი? აი, რა არის იმისთვის საჭირო, რომ მაყურებელსაც მოეწონო, ჟიურისაც მოეწონო და გახდე გამარჯვებული? აი, რა არის ის, რასაც ვერავინ ვერ ხედავს, თუმცა ყველა გრძნობს, რომ იმას აქვს? იცი რა, ამ პროექტში მონაწილეობისთვის ძალიან ბევრი რამეა საჭირო. პირველ რიგში უნდა გიყვარდეს შრომა და ამ თუ შენ შრომობ, ამ შედეგიც გექნება აუცილებლად. ყოველას ეგონა რომ მე მოცეკვავე ვიყავი მანამდე, ეს არერთხელ მითქვამს და ზოგი ბალერინობას მაბრალებ და არა, ეს იყო ძალიან დიდი შრომის შედეგი, იმიტომ რომ აი ხლაც მესამე მოცეკვავით რომ დავემატე, უბრალოდ ანა ამილხვარდა ირაკლი ძაძამია გვეხოცები ხო მე უბნებოდა რომ შეგვიცვალეთ ვარსკვლავი გაგვაგიჟა. აი სულ ვეხოცებოდი რომ კიდე არ ვარ ფორმაში და კიდე უფრო მინდოდა რომ კარგად გვეცეკვა და ამიტომ შრომა არის ყველაზე მთავარი. ასევე ნერვები და აი ამაში ჩემი მეწყვილე ძალიან კი ძალიან დამეხმარა ფსიქოლოგიური მოკლედ ფსიქოლოგიურად მზად უნდა იყოს და აი სპორტსმენებს ალბათ ყველაზე ნაკლებად უჭირთ აქ, იმიტომ რომ სპორტსმენების შეჩვეულები არიან შეჯიბრის. მაგრამ გინდა მაინც ძალიან დიდი დატვირთვაა ეს შეჩვეულები ადამიანის. მე ნერვიულობა, წარმარა შეჯიბრი ჩვენ ხო რომ გამოვდიოთ სცენაზე არ ვეჯიბრებით მსახიობები ერთმანეთს, ნუ სადაც შეჯიბრი ცუდად არის საქმე. პირიქით რაღაცნაირად ერთ თან ბავში ვართ და უნდა მივაწოდოთ მაყურებელს და კიდე რა არის საჭირო? კიდე საჭირო ალბათ ის რომ კარგად გააცნო და კარგი კუთხით გააცნო შენი თავი მაყურებელს. მე არ ვარ მომხრე იმის რომ ითამაშო და რაღაცა სხვანაირი იქნება. იცი რომ ვერ ითამაშებ, შეიძლება ითამაშო. კი, რამდენიმე ახერხებს ახლა თამაში, მაგრამ რაღაც პერიოდის მერე ის აუცილებლად ჩანს როგორი ადამიანი. მერე აუცილებლად ჩანს. იმიტომ რომ ეკრანი ძალიან შიფროს, ძალიან მარტივია, გამოიცნო როგორი ადამიანი არის. და ალბათ უნდა და ახო შენ თავი უნდა იყო მადლიერი, მე დაი ძალიან მადლობელი ვიყავ იმ ადამიანების, ვინც მიმესიჯებდნენ, იმიტომ რომ შენს აი დროს, ენერგიას, ფინანსებს უბრალოდ სხვა ადამიანის გამარჯვებისთვის რო გასცემ ძალიან ხო, ძალიან სამადლობელია ეს ამბავი. კიდე რა არის საჭირო? ხო რაღაც ბევრი წვრილმანია საჭირო. არ უნდა იყო კონფლიქტური ჩემი აზრით და მე მოვახერხე ის რომ არ არავისთან საერთოდ არც კონფლიქტი მქონი, არც დიაჩი არც აქ. მაინც რაღაც ვთქვი. და ეგეც მნიშვნელოვანია, რომ ხალხს ეცადო რომ შეეყარო, ხო ვერ ვიტყვი რომ ხო ძალიან შევაყარე თავი, მაგრამ ნუ რაც ხარ და თუ ისეთი ხარ მისაღები და ცოცხალი ადამიანი, არა იდეალური და არც მაგას არ უნდა ეცადო რომ რაღაც ძალიან იდეალური იყო. უბრალოდ მიეწოდო შენ თავი ისეთი როგორიც ხო და რაღაცა ეცადო რომ შენი მხრიდან სწორი მაგალითი მიცე ადამიანებს და არა ის რომ ეს საოცარი ცეკვა მე მგონი. მე მგონი არავის არ დაავიწყდება, იმიტომ რომ რაღაც ძალიან არაჩვეულებრივი იყავი. კარგი, მე მაინც მითხარი ცეკვას დადიოდი როდისმე. მე დავდიოდი ქართულ ცეკვაზე, ისევე როგორც ყველა ქართველი. ოღონდ ცოტა ხანი და საერთოდ არ ვითვლებოდი კარგ მოცეკვავით, იმიტომ რომ სულაც სტენდი. და იცი როგორი სიტუაცია იყო, არ გქონდა საერთოდ ისეთ პირობები, არც კონცერტები და მოკლედ ისე დავდიოდი რა როგორც ყველა და დედა ჩემი იყო ქართულის მოცეკვავე რაღაც პერიოდი და ცოტა ვარცხვენდი დედა ჩემის სახელს, იმიტომ რომ ვინ გამოვიდა ბავშვი ოჯახში, არ არის კარგი მოცეკვავე. ხო, აი რაღაცა მოკლედ ძალიან ვარცხვენდი. არ გამოვარცხა იმედები. ნინო პირველზე მყავდა არაჩვეულებრივი პედაგოგი, რომელთანაც ხო აი რაღაც უცდილობდა რომ შეეყარებინა ცეკვა და ისე მოხდა რომ
ვეშეიყვარე გამოვავლინე ჩემი თავი, თორე ისე შემიყვარდა ეხლა რომ ერთი სული მაქვს ამ მოცეკვა. ძალიან. შენ ფავორიტზე კითხე და რაღაცა გადავიტანე საუბარი და აი იმიტომ რომ ესე ვერ გამოყვავ ვამბობ იმას რომ აი ყოველას პატიოს სამთქო იქ სალომეს, სალომეზე ვისაუბრე უკვე, ამიტომ გავაგრძელებ თირო ვნახე პირველად. აი ხა არეწყინება სავარაუდოდ ისეთ საყვარელია თირო, ნამდვილად არეწყინება. მეთქი აი ეს რაღაც სუ TikTok-ებს და სუ ცეკვებს და რაჭირს ამ სამბაზე თქვი რომ სამი შვილი ყავს და ამ დროს სერიოზული ხალია. მაგას ვერ წარმოვიდგენდი და ამ სამბასაც რაღაცნაირად ცეკვავდა რა, ვიფიქრე რომ ხა პირველ ცეკვას ძირითად კარგად ცეკავენ. მერე რა უნდა ქნას თქო თიმ ისეთი შედეგი დადო რო აი ნამდვილად იმსახურებს ფინალში ხო? საკმაოდ დიდი ნახტომი მქონდა. აი ძალიან მაგარი გოგოა, ისე ცემთის პატივს და აი ამ შრომას ისე ვაფასებ მის მეწყვილესაც ერეკლე გირგლიანს. აი მეწყვილეზე რო ძალიან ბევრია დამოკიდებული, აქაც გამოჩნდა. და მეწყვილე არის ნახევარი საკმაოდ იმას, სხვა შეიძლება რასაც მე ვაკეთებდი, რომ აი ცდილობს რომ მოცეკვავეს და ამსგავსოს თავის ვარცხნილობით, თავის მოკაზმულობით, აი კოსტიუმით, აი დგომით, აი ძალიან სწორად მიდის, სწორად მიდის და ძალიან მაგარი გოგოა მართლა. გიგაზე რას თქვი? გიგა არის, მე მგონი თელ საქართველოს შეუყვარდა ამასობაში ისეთი საოცარი ბიჭი და კარგი ბიჭია, ვთქვათ რომ სიმდღეს უყურა გადაცემას და ხო, აი ძალიან კარგი ბიჭია მართლა. არაჩვეულებრივი მონაცემები აქვს თან, მიუხედავად იმისა რომ კალათბურთელია და ისეთ სიმაღლე აქვს. და წესით უნდა იყოს მოუქნელი. ძერცეკოს თავიდან რო ფიქრობდი რომ აი რაღაც ძალიან დიდი შედეგია გიგასაც და ესეც ძირას დამსახურებაც არის ნამდვილად. ანუ ნახევარ საქმეს მაინც აკეთებს შენი მეწყვილე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მეწყვილეს მართლა. იმიტომ რომ მეწყვილე თუ არის ზარმაცი და თუ აი ეზარება და თუ აი მოტივაციას უნდა გაძლევდეს მეწყვილე, აი უნდა გაძალებდეს. ხა მე ხო ვარ შრომის მოყვარე, მაგრამ ოთო იმდეს მეჩხუბებოდა და იმდეს აღარ მეჩხუბებოდა, იმიტომ რომ კარგი შედეგი დაგვედო რა, აი წინ წავსულიყავით. ეს შედეგი არ იქნებოდა. თუ შენ რაღაცა დაგეზარა, ეს უკვე ხო. ეს უკვე შენი მეწყვილე ყველანაირად გეხმარება, ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად, ნუ ცეკვაში რა თქმა უნდა, ისედაც აი შენი მეგობარი იქ შენიანი არის შენი მეწყვილე პერიოდში, ხო? ნუ მეწყვილე ჩავთო ცეკვაში ვარსკვლავების პერიოდის განმავლობაში არის ყველაფერი შენთვის, შენი ძმა, მეუღლე, მრჩეველი, აი ყველა მეუღლე ცოტა. არა, მეუღლე. მეუღლე ცოტა უხერხულია, მაგრამ ნუ ანუ ყველაფერი შენი, დედასაც გიცვლის, მამასაც გიცვლის, ყველაფერი ხდება შენი. მეც პრაიმ შოუს ჩაწერაზე თქვა, ეს როცა მეცხრე სეზონის პირველი გადაცემა იყო პრაიმ შოუ, მაშინ არც უცოდით ვინ ვისი მეწყვილე ვიყავით. ჯულიანამ თქვა ეს, რომ უნდა იცოდნენო რომ მეწყვილე არის და მე უნდა ვთქვა რომ ჯულიანა ბარგნარი ისე მეხმარებოდა. სულ არ იყო ჩემი მეწყვილე, მაგრამ მაინც გეხმარებოდა. აი კი, ყველა მეხმარებოდა საერთოდ, იმიტომ რომ ვთქვა 20-ს შეიძლება ცოტა დროში ისე ვიყავით, მე სპექტაკლები მქონდა, თეატრში რეპეტიციები, 20-ს თავის რეპეტიციები სტუდიის და როდის ახერხებდი ჩეხვა დროს მერტო ჩემო. მე როდესაც 20-ს წასულიყო და მე ვაგრძელებდი მუშაობას და ვიღაც მოცეკვავის თქვა რომ თხოვდი რომ აი ეს მოძრაობა შემახსენო, არასწორად ხარ ვაკეთებ, ყველა მეხმარებოდა, მაგრამ აი ჯულიანა ისე მეხმარებოდა. ამის დავიწყება შეუძლებელია და ცხოვრებაში არ დავიწყებ ამას, იმიტომ რომ ჩემი მეგობარია დღესაც და ძალიან მადლობელი ვარ. იმიტომ რომ გოგო როგორ გეხმარება, ეს უკვე ძალიან დიდი ამბავია და ძალიან კარგ შთაბეჭდილებას გიტოვებს იმ ადამიანზე, იმიტომ რომ გოგოები ნაკლებად გეხმარებიან. ხო, იმდელი 20-ს ყველა მეწყვილეს ეხმარება ჯულიანას, ფოტოშორის მე ვამბობ. ხვალინდელი დღე, როგორ წარმოგიდგენია? სასწაული დღე იქნება. მარტო პასადობლეები. ხოლ პასადობლეების დღე არის? კი, ფინალში მხოლოდ პასადობლეს ცეკვავენ, ერთი ცეკვა არის და აი თითქოს ხო ორი ცეკვიდან ერთი ცეკვა როგრჩება, უფრო მარტივია, მაგრამ პასადობლე არის ძალიან რთული ცეკვა.
ფათაშოს აი როგორც თეატრში მჩვევია ხოლმე რაღაც როლზე თქვათ მუშაობა, ესე პასადობლეზე ვიმუშავე და პასადობლეს მთელი ისტორია გადმო იმას ხენი რა ქვია გადმოვიდე. ყველა დეტალი ცოდნა. აი ხო ისტორია მთელი მცეკვის და გოჩას არ ეთქვა მე როიქ რაღაცა. ესე არ იყო გოჩას ფათაშორის ხოკინ კორტესი იყო. ო, ა როგორ არ მახსოვს ღმერთო ჩემ როგორ გაუძლი ხოკინ კორტესის ზერა. ვაიმე ისე მეშინო და ყოველთვის ის ეს იმიტომ რომ ის იყო ჟიური წევრი და ხო ძალიან ძალიან მეშინა და მე ამიტომ თან აი ხო არის ადამიანი რომელიც ნუ კაი მარტივად მიიღებს რაღაც შენიშნას და მე აი ყოველ ჩემ რაღაცა პატარა აი აქ უფრო უნდა დამეჭიმა ფეხი რომ ფიქრობ ხოლმე აი ვერ პატიო ეხლა რომ უყურებ შენ სეკვებს არის ეხლა ხდები რომ ძალიან ცეკვოდი არის რაღაც დეტალები თქვა აი რაც ძალიან მოგწონს რასაც შეცვლიდი რასაც არ ჩაიცმევდი ან თმას შეიკრავდი არის ესეთი დეტალები არის ესეთი რაღაცები მაგრამ საბოლოოდ იცი რა უფრო კმაყოფილი ვარ იმიტომ რომ იმ პროექტში როდესაც ვიყავი ვერ ვიღებდი აი სიამონებას ნაკლებად ვიღებდი სულ ნერვიულობდი როგორც კი ვთქვა აი კარგი შეფასება გვაქვს და ყველა ძალიან მოეწონა ჩვენი ცეკვა აი ნერვიულობას ვიწყებდი შემდეგზე რა იქნება და აი ხო შეიძლება ცოტა ხან შეირგო ეს ბედნიერება არა ნუ აი მსგავსი არაფერი არ ყოფილა მეორე დღეს ვიწყებოდა ახალი ცეკვის ჯეკი და უყურე ისე ხო იცი შემძლებია ცეკვა რა არა კი უნდა გამემარჯვა ხო, მაგრამ აი ამისთვის მართლა ყველაფერი გავიღე მეც და ძალიან დიდი შრომა ეს უთხრათ მაყურებელს, იმიტომ რომ ის რაც ეკრანზე ჩანს, ასე ლამაზად ჰაეროვნად გადმოცემული ამის უკან დგას ძალიან დიდი შრომა და ძალიან დიდი სულ მგონია ესეთ კონკურსებში. აი, ძალზე მეგონა რომ მე ვერ შევძლებდი, იმიტომ რომ თო არის უბრალოდ აი ყველაზე რთული ცეკვა მართლა. ქართულ ცეკვებშიც და მამაკაცის პარტია და თალსახად მამაკაცის ცეკვა და მამაკაცის ცეკვაშიც ძალიან რთული არის და მე რო ეს თო მაინც ვიცეკვეთან ცერზე ცხოვრებაში არ მდგარ ვარ აი არ ვიცი ეს ოცარია და უცბად ცერზე რო აღმოჩნდა აი უცებ პროექტს იმაში ცერზე გახარ მუხლებზეც ეხეთქები იქ რაღაც მოკეთ ყველაფერი ტრიალი ძალიან ძალიან რთული იყო მართლა და არ ვიცი დღეს ძალიან ბედნიერი ვარ იმიტომ რომ რაღაც მომენტში ვფიქრობდი სანამ ცდოს ვიცეკვებდი რომ სხვა ცეკვა ხო არ უნდა მე რჩია თქო იმიტომ რომ მეუბნებოდნე რომ აი ჯეირანი მოგიხდება რაღაც სხვა ცეკვა იქნება ცეკვა და სასწაული იქნება აი მაინც ბედნიერი იმიტომ რომ ვიცი რომ ვერასოდეს ვიცეკვებ ცდოს ჯეირანი შეიძლება მომინდომა და შევალს ხიშვილების სტუდიაში და ვიცეკვა ცდოს ვინმაც არ ვიცეკვებს თუმცა ჯეირანი ახლა რო წარმოვიდგინე ეს თავზე რაღაც და ლამაზი ცეკვა მაგრამ მაინც ბედნიერი ვარ ცოტაც. რაც მთავარია გაიმარჯვე და რაც გინდა იცი ცეკვა თუ გინდა აჭარული ჩამოუვარე. ძალიან კარგი იყო მართლა. საოცარი ცეკვებია და ცეკვამ ვარსკვლავებს მადლობა იმისთვის რომ ასეთი საოცარი სანახაობა დაგვიტოვა, იმიტომ რომ არ ვიცი ეს არის ერთ-ერთი მეგა შოუ, რომელსაც მთელი საქართველო უყურებს. ნუ ყველაზე გმირ დიდხანს გრძელდება ეს მეგა შოუ, რაც კი ყოფილა საქართველოში. და ესეც უნდა ყოფილიყო ალბათ რეიტინგის და ამის მიხედვით. ხვალ ჩვენ გველოდება საოცარი სანახაობა, მოკლედ ყველანი მოკალაძის ტელევიზორთან გადართეთ იმედზე და დაელოდეთ ცეკვამ ვარსკვლავებს, იმიტომ რომ იქნება. კი, მე რადიო იმედის სახელით დააჯილდოვებ არ ვიცი ვის. მაგრამ გადართეთ, გვიყურეთ, იქნება ძალიან ძალიან საინტერესო. Ну, არ შემიძლია არ აღნიშნო აქ ისეთი პრიალა და ლამაზი ხარ. მოკლედ, ანკას ცეკვებს თვალს ვერ ვაშორებ და ჯობია მოვტრიალდე აქეთ, იმიტომ რომ მე შეიძლება არიღებ მონაწილეობას, სულ მაინტერესებს. არ მჯერა რომ აქ თავაზობენ. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვთვლი რომ მე ვარ მოუქნელი, მე არ შემიძლია რომ ვინერვიულო იმ კომენტარებზე, რასაც დამიწერენ, ეს მოუქნელი. ეს და არ შემიძლია. ამიტომ ასე ვიჯდები ეკრანზე და გიყურებთ აი ასე და გიგულშემატკივრებთ თქვენ ასეთ ლამაზებს, ნარნარებს და საოცარ მოცეკვავებს. მისიონია ეკრანიდან ვუყურო. აი მე ფაკე გეტყვი, ყველა ფიქრობს ხოლმე რომ მოუქნელია, მაგრამ მე იქ მაგრამ მე გზადე არა, ვიცი რა თქმა უნდა, თუ ფეხ შევდგავდი, მე ვეღარ მოეშვებოდი, იმიტომ რომ ვიცი ჩემი თავის ამბავი, ისეთი აზარტული ვარ, რომ ნუ აი დღე და ღამე გავათენებდი სანამ არ ვისწავლე ცეკვას, მაგრამ
მაგრამ მეზარება, მოდი ეს მოკლედ თქვათ რა. მისაგები. ვიჩემია თქვენ გიყუროთ. მე გემშვიდობებით გემშვიდობებით და გელოდებით ხვალ ცეკვე მარტკლებზე გვიყურეთ საოცარი სანახაობა გელით. მადლობა ანკა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. დროებით.